პროგრამაში მონაწილეობა შეუძლიათ მე-9, მე-10 და მე-11 კლასის მოსწავლეებს. ამჟამად სააპლიკაციო პროცესი გახსნილია. შესაბამისად, თუ კი გსურთ მონაწილეობის მიღება, რამდენიმე კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეთ ერთდროულად. იმის გარდა, რომ უკვე უნდა იყოთ მე-9, მე-10 ან მე-11 კლასელი, მნიშვნელოვანია, რომ დაბადებული იყოთ 2008 წლის 1 იანვრიდან 2010 წლის 15 ივლისის ჩათვლით. კრიტერიუმები ცოტა განსხვავებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლეებისთვის. ამ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ მონაწილეობის მიღება, თუ კი სწავლობთ მერვე კლასიდან მე-12 კლასის ჩათვლით და დაბადებული ხართ 2007 წლის 15 თებერვლიდან 2010 წლის 15 ივლისის ჩათვლით. ამასთან ერთად, უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე, აუცილებელია. მოსწავლე უნდა ირიცხებოდეს საქართველოში რეგისტრირებულ სკოლაში და ბოლო 5 წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებში არ უნდა ჰქონდეს გატარებული 90 დღეზე მეტი. თუ ამ ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებთ, მე მოგიწევთ, რომ შემოგვიერთდეთ და შევსოთ სააპლიკაციო პროცესი, რადგან ახლა მიმდინარეობს სწორედ მომდენო წლის ფინალისტების შერჩევა. ბოლო ვადა აპლიკაციების მიღების არის 26 სექტემბერი. ყველა ინფორმაციას იპოვით თავად ამერიკული საბჭოების საქართველოს ვებგვერდზე, სადაც არის აპლიკაცია განთავსებული. პირველი და მეორე ტური მიმდინარეობს სრულიად ონლაინ. და ჯამში ეს პროცესი შედგება სამი ეტაპისგან. თუ კი მოსწავლე სამივე ეტაპს წარმატებით გადალახავ, შემდეგ უკვე ის მიემგზავრება ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთი აკადემიური წლით სრული დაფინანსებით. მონაწილე არ ფარავს მგზავრობის ან განთავსების ხარჯებს, რაც გაცილებით მარტივია ყველასთვის, რადგან მონაწილეობა შეუძლია ყველას და მათი მხრიდან არ არის საჭირო დამატებითი ფინანსები. ეტაპების შესახებ უფრო ცვლად რომ გკითხრათ, რა ტიპის გასაუბრებაა ეს, არის რაღაც გამოცდა, როგორ ხდება შერჩევა მონაწილეების? პირველი ეტაპი ეთმობა რამდენიმე ესეს დაწერას. ონლაინ მიმდინარეობს ეს პროცესი. თავად მონაწილეები რეგისტრირდებიან ჩვენს ვებგვერდზე, სადაც ავსებენ მოკლე ინფორმაციას მათ შესახებ. შემდეგ მათ მისდით სამი ესეს ტიპის შეკითხვა, სადაც საკუთარ თავზე ამომწორავად პასუხობენ და აგზავნიან ამ ინფორმაციას. 24 საათის განმავლობაში შემდეგ თავის ელექტრონულ ფოსტაზე იღებენ ინგლისური ენის 15 წუთიანი ტესტის ბმულს. ბმულზე გადასვლის შემდეგ ამასაც ონლაინ წერენ და ასევე აგზავნიან. პირველი და მეორე ტურის შედეგების საფუძველზე უკვე ვლინდება გამარჯვებულები მესამე ტურში გადასულთა ვინაობა. ახლა ჩაგეკითხებით, თუ არ ვცდები, წეგან არ გითქვამთ, ინგლისური ენის ძალიან მაღალ დონეზე ცოდნა არის აუცილებელი, ხო? ესეც ერთ-ერთი კრიტერიუმია. ძალიან ბევრი ფიქრობს, რომ ინგლისური უნდა იცოდეს ძალიან კარგად, თუმცა ეს არ არის ჩვენთვის პრიორიტეტი. თუ კი მოსწავლე მიცის ინგლისური იმ დონეზე, რომ შეუძლია თავისი აზრების თავისუფლად გადმოცემა, ჩვენთვის სრულიად მისაღებია. არ არის საჭირო, რომ ფლობდეთ ძალიან მაღალ დონეზე, სწორედ ამისთვისაც მესამე ტურში გადასულები და მათ შორის ასევე გამარჯვებულები ცალკე წერენ ინგლისური ენის უფრო ვრცელ ტესტს, სადაც ვლინდება მათი დონე ინგლისური ენის და თუ პროგრამა ჩათვლის, რომ ისინი მზად არ არიან იმისთვის, რომ ჯერ სკოლაში დაიწყონ სწავლა, მანამდე ისინი მიემგზავრებიან ერთი თვით მოლდოვაში, სადაც მათთვის არის ინტენსიური ინგლისური ენის კურსი და მოლდოვიდან შემდეგ მიემგზავრებიან ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენ უფრო ტექნიკურ დეტალებზე ვისაუბრეთ. მე მაინტერესებს, რა არის ეს აუცილებელი თვისებები, უნარჩვევები იმისთვის, რომ ფლექსის პროგრამაში მოხდე, იმისთვის, რომ აგირჩიონ? ძალიან საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ ბევრი გვეკითხება, თუ რა არის ჩვენი კრიტერიუმები. ესე ზუსტად გაწერილი კრიტერიუმები არ გვაქვს, თუმცა თავად პროგრამის სახელიც გვეუბნება, თუ ვის ვეძებთ. ეს არის მომავალი ლიდერები. ანუ ადამიანები, რომლებთაც აქვთ იმის мотиваცია და სურვილი, რომ ამერიკაში მიღებული ცოდნა და გამოცდილება შემდეგ ისევ საკუთარ სამშობლოს მოახმარონ და აქ ჩამოვიდნენ და გავრცელონ იქ მიღებული განათლება და შესაბამისად თავისი ქვეყნის სასიკეთოდ გამო იყენონ. ასევე მნიშვნელოვანი აღნიშნოს ისიც, რომ ქართული მხარე გამარჯვებულების შერჩევის პროცესში არ იღებს მონაწილეობას. გადაწყვეტილება სრულიად მიიღება ვაშინგტონში სპეციალურად შერჩეული ჟიურის მიერ და მესამე ტურში, მას შემდეგ რაც ჩამოვა იმ ადამიანთა ვინაობა, თუ ვინ გადავიდა მესამე ტურში, შემდეგ უკვე იწყება ვრცელი პროცესი, რადგან მესამე ტური ბევრი კომპონენტისგან შედგება. ჩვენ
ამ შემთხვევაში ონლაინ სისტემას არ ვიყენებთ, არამედ ჩავდივართ რეგიონებში, დიდ ქალაქებში, სადაც შეუძლიათ მესამე ტურში გადასულ მონაწილეებს ადგილზე მოსვლა. მათ საგამოცდო ცენტრში უტარდებათ ტესტირება, სადაც წერენ სამ ესეს კვლავ, ასევე პირისპირ აქვთ გასაუბრება ქართველ და ამერიკელ გამსაუბრებელთან ერთად. მათ შორის მეც ჩავალ საქართველოს რამდენიმე ქალაქში წელს და გვექნება ინტერვიუები მესამე ტურში გადასულ მონაწილეებთან. ამასთან ერთად ისინი ავსებენ ვრცელ აპლიკაციას, რომელიც შედგება სკოლის ქულების ამონაწერით, მასწავლებლის რეკომენდაციით, ასევე ინფორმაცია თავიანთი დამატებითი აქტივობების შესახებ და ჩვენი მიზანია, რომ რაც შეიძლება მეტი გავიგოთ თავად მონაწილის შესახებ და მისი მოტივაციის შესახებ, თუ რატომ სურს განათლება მიიღოს ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს არის ბოლო ეტაპი, ამის შემდეგ უკვე მოდის საბოლოო პასუხი, ვინ შეიძლება. საბოლოო პასუხი გაზაფხულის პერიოდში უკვე ჩამოდის და ვატყობინებთ მათ სატელეფონო ზარით. მოდით ახლა მარიამს მოუსმინოთ, მისი გამოცდილება იქნება ძალიან საინტერესო. მარიამი წელს დაბრუნდა, არის ახალი ფლექსელი, ასე რომ ვთქვათ. მარიამ, თავდაპირველად რატომ გადაწყვეტი ამ პროგრამაში მონაწილეობის მიღება? რატომ თვლიდი, რომ შენი უნარჩვევები, შენი მისწრაფებები, მიზნები შესაბამისობაში იყო ამ პროექტთან და შემდეგ უკვე შენს ამერიკულ გამოცდილებაზე რომ მოგვეყვე? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. ჩემ გამოცდილებაზე ცოტა რომ მოგიყვეთ. მე ვიყავი ვერმონტის შტატში, კონკრეტულად პატარა ქალაქში სახელად ვუდსტოკი და გადავწყვიტე, იმიტომ წავსულიყავი, რომ გამომეცადა ახალი გამოცდილებების მიღება მინდოდა. ამერიკაში ვცხოვრობდი მასპინძელ ოჯახთან და ზოგადად ფლექსი უფრო არის კულტურული გათვლითი პროგრამა, ვიდრე ასე ვთქვათ აკადემიური, ამიტომ ერთ-ერთი მთავარი მიზანი ფლექსის არის, რომ იქ ჩასვლისას გავრცელო ქართული კულტურა ამერიკულ საზოგადოებაში. და ეს საკმაოდ საინტერესო გამოცდილება იყო, რადგან მითმოეს პატარა ქალაქებში ნაკლებად იცოდნენ ხოლმე საქართველოს შესახებ. ზოგადად ჩემ ხელ ადამიანებმა საერთოდ არც იცოდნენ, რომ ესეთი ქვეყანა არსებობდა საქართველო. და ძალიან საინტერესო და სასიამოვნო გამოცდილება იყო, როდესაც ხედავდი, რამდენად აღფრთოვანებულები იყვნენ ჩემი ქვეყნით და ჩემი კულტურით. კონკრეტულად რა სუზიარებდი, რა იყო მნიშვნელოვანი? ზოგადად პრეზენტაციებს უკეთებდი ხოლმე, ძალიან მოწონდათ ქართული ცეკვა, ქართული საჭმელი და ესეთ თემებზე ვესაუბრებოდი ხოლმე. და ასევე მეორე მთავარი მიზანი, რაც არის ფლექსის, არის რომ ჩვენ ქართველებმა ვისწავლოთ ამერიკული კულტურის შესახებ და როგორ იარიან ამერიკელი საზოგადოება. და ამაში ძალიან დიდ როლს თამაშობს ის მასპინძელი ოჯახი, ვისთან ერთადაც ვცხოვრობდი. რადგან როდესაც მთელი წლის განმავლობაში ერთ ოჯახთან ცხოვრობ, ხდები იმ ოჯახის წევრი, ასე ვთქვათ, და მე მაგალითად ჩემ ამერიკელ ოჯახს მართლა მეორე ოჯახად ვუყურებ. რადგან ურთიერთობას ინარჩუნებ. დიახ, რა თქმა უნდა, დღემდე მაქვს ურთიერთობა და მათთან ყოფნის დროს დავინახე, რამდენად განსხვავებულები არიან ქართველი ოჯახები ამერიკული ოჯახებისგან, რამდენად განსხვავებული შეხედულებები აქვთ სხვადასხვა თემებზე, რამდენად განსხვავებულად ფიქრობენ. მაგრამ სკოლას რაც შეეხება, არ გაგიჭირდა აბსოლუტურად უცხო გარემოში, უცხო კულტურაში, უცხო განათლების სისტემაში მოხვედრა თან ერთი წლით საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდით. ახალი მეგობრები, ახალი ნაცნობები, ახალი მასწავლებლები. აი, რამდენად რთული იყო? რა თქმა უნდა, არ იყო მარტივი, რადგან ამერიკული სისტემა ძალიან განსხვავებულია ქართული სისტემისგან. თუმცა, როდესაც მივდიოდი, ვიცოდი ეს და ამიტომ თავიდანვე მიზნად დავისახე, რომ ყველაფერი ისეთ გამეკეთებია იქ ყოფნის დროს, რასაც ან აქ ვერ შევძლებდი, ან ამის საშუალება აქ არ მექნებოდა. რადგან ამერიკაში ძალიან განვითარებული არის კლასგარეშე აქტივობები. ბევრი ადამიანი არის ჩართული და ეს რომ ვიცოდი, ამიტომ გადავწყვიტე, რომ რაც შეიძლება მეტი გამეკეთებია. ზოგადად ფლექსზე იძახიან ხოლმე, რომ ეს არ არის უბრალოდ გაცვლითი წელი, არ არის უბრალოდ ერთი წელი შენ ცხოვრებაში, არამედ მთელი ახალი ცხოვრება ამ ერთ წელიწადში. და ამ ნათქვამს ვითანხმები, რადგან აი რადიკალურად განსხვავებული ცხოვრება მქონდა ამერიკაში ყოფნის დროს, ვიდრე აქ. და აი მაგალითად ისეთ უნიკალურ აქტივობებში ვიყავი ჩართული, როგორც არის ფეხბურთის თამაში გოგოების გუნდში. რადგან თავიდანვე მინდოდა რამე სპორტი მეთამაშა, ვიცოდი რომ იქ სპორტს ყველა თამაშობდა და გადავწყვიტე ფეხბურთი მეთამაშა, რადგან საქართველოში ალბათ ამის საშუალება საერთოდ არ მომეცემოდა, გოგოებში ნაკლებად არის უფრო ფეხბურთი განვითარებული და მით უმეტეს მე საქართველოს სკოლა მსმენია, სადაც გოგოების ფეხბურთის გუნდი ყავდეთ, ამიტომ ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო თან ჩემი სკოლის გოგოების გუნდი ბიჭების გუნდზე უკეთესად თამაშობდა, ამიტომ ესე ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო. და გარდა ამისა სხვა აქტივობებიც ვცადე, რასაც
ალბათ საქართველოში ნაკლებად შევძლებდი, მათ შორის ჩემი სკოლა დგამდა მიუზიკლს ყოველ წელს და მეთქი ვცდიდა ვნახოთ რა მოხდება თქო და როდესაც მივედი შერჩევით გასაუბრებაზე როგორღაც ერთ-ერთ მთავარ როლში მიმიღეს. არადა არც მსახიობობის გამოსლება არ მაქვს, არც სიმღერის გამოსლება არ მაქვს და ან რაღაცნაირად სითამამე მოგემატა იქ უფრო ბევრი რაღაცა და რაც შეიძლება საქართველოში ყოფნის დროს ვერ გაგებედა ასე ვთქვათ. მარიამ ძალიან დიდი მადლობა, ანა ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ დედლაინები, როდის არის პირველი ტურის ბოლო თარიღი, როდესაც შეუძლიათ რომ მსურველებს გამოაგზავნონ განაცხადი. 26 სექტემბრის ჩათვლით თქვენ შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ განაცხადი, თუმცა მე გირჩევდით რომ არ დაელოდოთ ბოლო დღეს, რადგან თქვენ 3SS დასაწერად გეძლევათ 10 დღე. რეალურად სარეგისტრაციო გაიხსნა 1 აგვისტო, შესაბამისად ვინც დასაწყისშივე დარეგისტრირდა სრული 10 დღე მიეცათ, თუმცა თუ პირობითად დარეგისტრირდებით 20 სექტემბერს სამწუხაროდ 10 დღე აღარ გექნებათ, თუმცა 6 დღეს გამოიყენებთ 3SS დასაწერად. ამიტომ რაც შეიძლება სწრაფად დარეგისტრირდით იმისთვის რომ მეტი დრო გქონდეთ ესეების დასაწერად.